დღეს ახლად გახსნილი გლდანის პროფესიული გადამზადების კოლეჯი დაათვალიერა რაბნ საქართველოს პრეზიდენტმა კოლეჯში რვა სხვადასხვა პროფესიის დაუფლებაა შესაძლებელი ახალი პროფესიის შესწავლა კოლეჯში ყველა ასაკის ადამიანს შეუძლია და ამისათვის მას 4-თვიანი კურსის გავლა უწევს მიხელ სააკაშვილმა პროფესიული სწავლების ყველა ოთახი მოინახულა და ის იმ ადამიანებს გაესაუბრა რომლებიც ახალ პროფესიას სწავლობენ ეხლა აი აქ არის მოედანი სადაც არის რაღაც ყრილი ანუ ეს უნდა მოვასწოროთ რა ესე რომ ვთქვა მსგავსი ტექნოლოგიები სხვადასხვა პროფესიების დაუფლება გლდანის პროფესიულ კოლეჯში ნებისმიერი ასაკის ნებისმიერ მსურველს შეუძლია. გადამზადების ცენტრში 335-მა სტუდენტმა კურსების გავლა უკვე დაიწყო. მინდა ვისწავლო კელვა, ძალიან მომწონს ეს პროფესია და ვაპირებ გავყვე ამას ბოლომდე. იოლი იქნება უკვე შენ სამშობლო ადგილს, რადგან ტექნიკა არის და სამშობლო ტექნიკა არის. ავიც ამგვარად ძალიან მომწონს საქმიანობა. 4-თვიანი, 9-თვიანი და 1-წლიანი სწავლების შემდეგ კურსანტები შესაბამის დიპლომს მიიღებენ. პროფესიულ კოლეჯში ამბობენ, რომ სამეთვალყურეო საბჭომ ბიზნესმენებთან მოლაპარაკებები უკვე დაიწყო. სამშენებლო ტექნიკის ოპერატორის, ელექტრიკოსის, ინგლისური ენის, ბუღალტერიისა და კერვის კურსების შემდეგ კი მათ დასაქმების მეტი შესაძლებლობა მიეცემათ. უკვე მივიღეთ 324 სტუდენტი, რომლებიც ფინანსდებიან სრულად ვაუჩერული დაფინანსებით, არის უამრავი პროფესია. ჩვენ ველოდებით უკვე რამდენიმე თვეში, როდესაც ეს ბავშვები გადამზადების პროფესიული ცენტრის სტუდენტები დაამთავრებენ ამ სასწავლებელს, პრაქტიკულად დასაქმება იქნება 100%-იანი. ახლად გახსნილი გადამზადების ცენტრი პრეზიდენტმა დაათვალიერა და ახალი ინიციატივით გამოვიდა. მიხელ სააკაშვილის თქმით, კოლეჯმა სტუდენტების ტრანსპორტირებაზე უნდა იზრუნოს, რაც მათ დროს და ხარჯებს დაზოგავს. გუსტავის ცენტრის მარტივი მაგალითი შეფერება და შეკრო საქართველოს და ხა ეს საწესია ეს არის მინიმუმ ადამიანს რაღაც პროფესია უჭირავს ხეშტო ეგეთ პროფესიას შეგიძლია იცით რომ რა ქვია შორენია როგორი ხარ დაგახია ხო და ხა შორენია ასე პროფესიას რა იცით 50 ცხოვრებაში კონდეს ეს ეს არა დასაქმების მაგარი შე რა ქვია ანასტასია ანასტასია შენ შესაძლო ნუ ცუბეთ ეს სამამიკროლა ვიტი დაკი ხარ ეს ავტობუსი ავტობუსი ხანაში და უნდა ხარ ცი ვინც ისწავლეს აი ეს ნუჩუბიდან იმიდან იმიდან სწავლის უბრალოდ ეს ტრანსპორტის ხულიმეც რო ამაზე არ ეხარჯებოდეთ რაღაც რა ხო აი აი 15 წლის ადამიანს უეჭირება რამდენიმე თვეში ხელში პროფესია რა და აღარ იქნება არავის ხელში შემყური არც შობლების არც ბებია ბაბუის აი ეს არის ამ სასწავლებლის დანიშნულება და როცა 16, 17, 18 წლიდან ადამიანის პროფესია რაღაც კეთება შეუძლია, შემოსავლის მიღება შეუძლია, ეს არის რაც წარმოშობს შემდეგ ცხოვრებაში წარმატებას. საცხოვრო. ბორში გორდელადი ხარ? ესე იგი, რა მაინტერესებს და რამდენი ხარ? 4 შეიძლება. ვინ მუშაობს? რა შეიძლება? დასაკეთებს. ა? მუშაობს ელექტროპროდუქტში. ხო, მეორე ერთთან. ეგ თან რამდენი ალბათ დაბალებას ეძებ ხო? 300. ა 300-მდე ავიდა უკვე იმ დროს ზოგიერთ თქვენ ასრულებდა. არა მე ესე იგი 300 და ისე ელექტროპროდუქტში გამისაგდე 500 300 ესე იგი და ესე იგი შენ გექნება მეტი ხელფასი ვიდრე დედაშის და მამაშის ერთად აღებულის სამნახევარში. ეგრ გამოდის. ამას უნდა ამთავრო. ხო მაგარი? დათვალიერების შემდეგ პრეზიდენტმა ცენტრის გახსნა სტუდენტებს და მასწავლებლებს მიულოცა და სიტყვით მიმართა. აღნიშნა რომ ყველა კურსდამთავრებულს დასაქმების საუკეთესო შესაძლებლობა ეძლევათ. უმუშევრობის დაძლების ყველაზე სწორი, ყველაზე სწრაფი, ყველაზე ეფექტური გზა ეს არის ასეთი გადამზადების ტექნიკის ცენტრების შექმნა. ჩვენ შევქმნით ისეთი გადამზადების ცენტრი, რომელიც ჯერჯერობით საქართველოს სხვა არ არის. ბევრი შევქმნით,
წლებში გავაკეთეთ 20 წალი, დავაწყეთ ახალი რაღაცა და ეს ახალი რაღაცა არის ის რომ უახლოეს ერთ თვეში სტატისტიკურად ყველა ჩვენი ტექნიკური გადამზადების ცენტრის გამოშვებულები ყველა ასაკის ადამიანი და აქ სწავლობენ 65 წლის ასაკის ადამიანები 15 წლის ბიჭები და 16 წლის გოგოები და ეგერ ყველა ასაკის ადამიანი საშუალოდ პირველი ვერთვეში პოულობს სამსახურს და ზოგიერთი მათგანი საკმაოდ მაღალ დანაზღაურებად სამსახურს. ყველაზე ლამაზი დაწესებულება გდანში. არის არა უნივერმაგი, არამედ არის ეს გდანის მომზადების და გადამზადების ცენტრი ყველა ასაკის თბილისელებისთვის და თბილისში ჩამოსული ადამიანებისთვის, იმიტომ რომ მათ ხელში ეჭიროთ პროფესია, ესე იგი ხელში ეჭიროთ მომავალი, ხელში ეჭიროთ შემოსავალი, ხელში ეჭიროთ პერსპექტივა. პროფესიული გადამზადების კოლეჯი თანამედროვე ახალი სასწავლო ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი, სადაც ერთდროულად 400-მდე მსურველის გადამზადებაა შესაძლებელი. საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მსგავსი ტიპის 20 სასწავლებელი ფუნქციონირებს. განათლების სამინისტროში ამბობენ, რომ უკვე დაგეგმილია ახალი გადამზადების ცენტრების მოწყობა და მათი რიცხვი გაიზრდება.